მოგესალმებით ბავშვებო. Მე ვარ ერმა მასწავლებელი და დღეს მესამე კლასელებს გაკვეთილს ბუნებაში ჩაგიტარებთ. დღეს ჩვენ ბგერაზე ვისაუბრებთ. Როგორ წარმოიქმნება და ვრცელდება ბგერა, ამის დასადგენად ცდებს ჩავატარებთ. Ასევე დღეს გასწავლით, როგორ უნდა შევავსოთ ცდის ოქმი. Თქვენი აზრით, ბავშვებო, რა გამოსცემს ბგერას? ბგერის წარმოქმნის უამრავი მიზეზი არსებობს და ბგერები ჩვენ გვესმის ყველგან. Ქუჩაში, ეზოში, სახლში, მაგალითად ადამიანის საუბარი, სიმღერა, ტელეფონის ხმა, ჩიტების ჭიკჭიკი, მანქანების ხმა და ასე შემდეგ. Მაგალითად, როდესაც სასწრაფო დახმარების მანქანა, პოლიციის, სახანძრო მანქანაც, მათ აქვთ ხმამაღალი, ხო, სირენა არის, ზედმეტად ხმამაღალი. Რატომ? იმიტომ, რომ ყურადღება მივაქციოთ, გზა დავუთმოთ, რომ ისინი თავის დროზე მივიდნენ დანიშნულების ადგილზე. Აი, მაგალითად, როდესაც ქარი ქრის, ძლიერი ქარი ქრის, ჰაერის რხევა გამოსცევს ბგერას, რომელიც ჩვენ გვესმის. Მოდით ახლა ვთქვათ, როგორ წარმოიქმნება ბგერა. Ბგერა წარმოიქმნება რაიმე სახის სწრაფი მოძრაობის, რხევის დროს. Და რხევა რა არის? Რხევა არის სხეულის მოძრაობა, წინ და უკან, ზევით და ქვევით. ზოგჯერ თვალნათლივ ჩანს, როგორ წარმოიქმნება ბგერა. Მაგალითად, როდესაც ბურღავს ადამიანი კედელს, კარგად ჩანს ამ დროს, რომ ბურღი მოძრაობს და წარმოიქმნება ბგერა. Მაგრამ ზოგჯერ ვერ ხედავთ ბგერა, როგორ წარმოიქმნება. Მაგალითად, ზოგჯერ ჰაერი ირხევა, ჩვენ მას ვერ ხედავთ, მაგრამ გვესმის ჰაერის რხევის შედეგად წარმოქმნილი ბგერა. Ასევე სხეული, რომელიც ბგერას გამოსცემს, ბგერის წყარო ჰქვია. მერხევი სხეული, ანუ მოძრავი სხეული, სწორედ წარმოადგენს ბგერის წყაროს. Მოდით ახლა ჩავატაროთ ცდა იმის დასადგენად, როგორ წარმოიქმნება ბგერა და როდის არის ეს ბგერა ძლიერი ან სუსტი. Როგორც გითხარით, ვიდრე ცდას ჩავატარებ, გასწავლით, როგორ უნდა შევავსოთ ცდის ოქმი. Პირველ რიგში, ბავშვებო, უნდა შევავსოთ ცდის ოქმის პირველი სტრიქონი, სადაც უნდა გამოთქვათ ვარაუდი, თუ რა მოხდება, რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც მე ცდის შინაარს გაგაცნობთ. Როდესაც ვარაუდს გამოთქვამთ, ამის შემდეგ ჩავატარებთ ცდას, ცდის პროცესში საჭირო მონაცემებს შევიტანთ ცხრილში, შემდეგ, როდესაც დავასრულებთ ცდის ჩატარებას, აღნიშნავთ, გამართლდა თუ არა ჩვენი ვარაუდი და საბოლოოდ გამოვიტანთ დასკვნას. Ეხლა ჩვენ ცდა უნდა ჩავატაროთ იმის გასარკვევად, როგორ წარმოიქმნება ბგერა და როდის არის ეს ბგერა ძლიერი და სუსტი. Მე მაქვს სახაზავი, ბავშვებო, რომელსაც დავდებ მაგიდაზე. მაგიდაზე დარჩენილ ნაწილს დავადებ თითს, ხოლო სახაზავის რაღაც ნაწილი დარჩება ჰაერში. ჰაერში დარჩენილ ნაწილს მე ჩამოუკრავ თითს. Და როგორ ფიქრობთ, რა მოხდება ამ დროს? Ამ დროს სახაზავი, ანუ ბგერის წყარო, რხევას დაიწყებს და ბგერა წარმოიქმნება. Მაგრამ ჩვენ უნდა დავადგინოთ ახლა, ეს ბგერა როდის არის სუსტი და როდის იქნება უფრო ძლიერი. რა შემთხვევაში გამოსცემს ეს სახაზავი ძლიერ ბგერას? მისი პატარა ნაწილი როდესაც იქნება ჰაერში, თუ დიდი ნაწილი? მოდით გამოთქვათ ვარაუდი ამასთან დაკავშირებით. Სახაზავი ძლიერ ხმას გამოსცემს მაშინ, როდესაც სახაზავის რა ნაწილი იქნება ჰაერში? გამოთქვათ ვარაუდი, პატარა თუ დიდი ნაწილი? მოდით დავწეროთ დიდი ნაწილი და ნახოთ, გამართლდება თუ არა ჩვენი ვარაუდი. დიდი ნაწილი. კარგით, მოდით ახლა ჩავატაროთ ცდა. მე ვიღებ სახაზავს და 5 სანტიმეტრს დავტოვებ მაგიდის გარეთ. თავისუფალი ნაწილი იქნება 5 სანტიმეტრი, ანუ ჰაერში იქნება 5 სანტიმეტრი და ჩამოკრავ თითს. აი, ნახეთ. ეხლა 10 სანტიმეტრი. ნახოთ. რხევა მეტია, როგორც ხედავთ, არა? რაც უფრო თავისუფალია ნაწილი, რხევა მეტია. მოდით 15 სანტიმეტრი ნახოთ. ნახეთ.
Chevarat Mounta Mediata, Shesa Bamisat, Gerats, Upro Mete Ikneba, Zlieri Ikneba, Anu, Susti Ikneba Rote, Susti Gerai Rotesat, 5 Centimetri, Davdoveme, Tavisupalinazili, Anu Haeshi, Ati Centimetri Ro Sashualo, Magram Beurat Mete Hut Centimetri, Tet Hutmeti Centimetris, Shem Trovashi, Rotesat Haeshi, Hutmeti Centimetri, Tatovuli, Cheva Ocazilebit Medi. Modet ეხლა ვთქვათ, გამართლა ჩვენი ვარაუდი, ძლიერი რა შემთხვევაში იყო, როდესაც დიდი ნაწილი, ანუ 15 სანტიმეტრი იყო ჰაერში. Თქვენ იცით, რომ 5 სანტიმეტრზე, 10 სანტიმეტრზე მეტი არის 15 სანტიმეტრი. Ესე იგი, დიახ, შემოხაზოთ. Და დასკვნა. Რა დასკვნა გამოვიტანეთ ჩვენ ამ ცდიდან? Რაც უფრო დიდი ნაწილი იყო ჰაერში დარჩენილი, მით მეტად ირხეოდა გერის წყარო და რა თქმა უნდა გერაც უფრო ძლიერი იყო. Რაც უფრო მეტია სახაზავის თავისუფალი ნაწილის სიგრძე, მით უფრო ძლიერ ხმას გამოსცემს გერის წყარო. Აი ეს დავწეროთ. Მით უფრო ძლიერ ხმას გამოსცემს გერის წყარო. Გერის წყარო. Და გერის წყარო ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არის ჩვენი სახაზავი. Ამ დროს დიდი მნიშვნელობა აქვს მასალასაც, რა მასალისგან არის სახაზავი დამზადებული და ასევე უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რა სიძლიერით ჩამოკრავ თითს აი ამ სახაზავს. Აი მაგალითად იყოს 10 სანტიმეტრი და ჩამოკრავ ჯერ შედარებით სუსტად, ნახეთ? Და ახლა ძლიერად. Ხედავთ ალბათ, თურმე რხევა დამოკიდებულია იმაზეც, რამდენად ძლიერად ჩამოკრავ სახაზავს ხელს. Ამ შემთხვევაში გერის წყარო არის სახაზავი. Ბავშვებო, აი მე აქ მაქვს საათი, რომელიც წიკწიკებს. Საათის ხმას მე როდის უფრო კარგად გავიგებ, როცა საათი ჩემთან ახლოს არის, ჩემს ყურთან თუ მოშორებით. Თქვენ ალბათ მიხვდით, რომ გერის წყარო რაც უფრო ახლოს არის, მით უფრო კარგად გესმის ხო ჩვენ ხმა, ვიდრე თუ გერის წყარო შორს იქნება, კარგად ვერ გავიგებთ ხომ ხმას, თუნდაც მაგნიტოფონის ხმას, რაც უფრო ახლოსაა ჩვენთან მაგნიტოფონი, უფრო კარგად გესმის ხომ მისი ხმა. Საათი როდესაც ჩემს ყურთან ახლოს არის, მე კარგად მესმის მისი წიკწიკის ხმა. Მაგრამ თუ მე საათს მოვიშორებ ყურიდან, მაშინ რა მოხდება? რხევა გადაეცემა ჰაერს და ბგერა გავრცელდება ჰაერში. Და თან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ბგერა ვრცელდება ჰაერში ყველა მიმართულებით და არა მხოლოდ ჩემი ყურის მიმართულებით. Მაგრამ თუ მე ავიღებ აი უბრალო სასმენ მილს, რომელიც თაბახის ფურცლით გავაკეთე და მე გამოვიყენებ იმისათვის, რომ საათის წიკწიკი გავიგო აი მაგალითად ასე, მაშინ თქვენ როგორ ფიქრობთ? მე უკეთ გავიგებ საათის ხმას მილით, თუ მილის გარეშე უკეთ გავიგებ საათის წიკწიკს? რა თქმა უნდა მილით. Რატომ? აბა გაიხსენეთ, ჩვენ როდესაც სინათლის გავრცელება ვისწავლით, მე გითხარით, რომ სინათლე მყარსხეულში, გამჭვირვალეს სხეულში არ ვრცელდება, მაგრამ ბგერა გავრცელდა ხომ მყარსხეულში. მაგალითად, თუ ამ საათს მე ხის მაგიდაზე დავდებ და მოშორებით ყურსაც დავადებ, გავიგებ საათის წიკწიკის ხმას, იმიტომ რომ ბგერა გადაეცემა ხეს, ამ შემთხვევაში მყარსხეულს. Კარგი, ჩვენ ვისაუბრეთ როგორ წარმოიქმნება ბგერა, მაგრამ როგორ ვრცელდება ბგერა? Მოდით ამაზეც ვთქვათ, როგორ აღწევს ის ჩვენს ყურამდე? ბგერა უმეტესად ჰაერში ვრცელდება, ჰაერს გადაეცემა მერხევის სხეული, იწვევს ჰაერის რხევას და ბგერა ვრცელდება ჰაერში. აი მაგალითად, მოდით ეს უკულელეც გავაკეთოთ ბგერის წარმოქმნასთან დაკავშირებით. უკულელეს აქვს 4 სიმი და სიმები განსხვავდება ერთმანეთისაგან სისქის მიხედვით. Და თუ მე ამ სკელ, ანუ მესამე სიმი არის ყველაზე სკელი, გამოვკრავ და წვრილ სიმს გამოვკრავ, ერთნაირ ბგერას მივიღებ? ტონალობით რომელი ბგერა იქნება უფრო მაღალი? რა თქმა უნდა, წვრილი სიმის ბგერა უფრო მაღალია ვიდრე მსხვილისა. ამავე დროს თუ ჩამოვკრავთ ჩვენ ამ უკულელეს ხელს ცოტა ძლიერად, ძლიერ ბგერას მივიღებ, მაგრამ თუ სუსტად ჩამოვკრავ, სუსტ ბგერას მივიღებ, როგორც სახასავის შემთხვევაში.
Ахлаки, модит გავრცელებასთან დაკავშირებით ვისაუბროთ და ჩვენ ვთქვით რომ არსხეულში ვრცელდება ბგერა. Აი მაგალითად ძველად გუშაგები მიწას ადებდნენ ხოლმე ყურს რომ მოახლოებული აი ცხენების ფლოქვების ხმა გაეგოთ. Მე მინდა რომ თქვენ გითხრათ ერთი რამ. Არსხეულში ვრცელდება ბგერა და წყალშიც. Აი მაგალითად როდესაც მატარებელს ველოდებით მატარებლის სადგურში ამ დროს ჯერ გვესმის ჩვენ ლიანდაგის გუგუნის ხმა, შემდეგ გვესმის მატარებლის ხმა და ბოლოს ხედავთ მატარებელს. Ესე იგი მყარსხეულში ვრცელდება ბგერა და უფრო სწრაფად ვიდრე ჰაერში. Ასევეა წყალშიც. Თუ ჩვენ წყალში ორქვას მივარტყამთ ერთმანეთს, წყალში ჩაყვინთული თქვენი მეგობარი გაიგებს უფრო სწრაფად ქვების ერთმანეთს მირტყმის შედეგად წარმოქმნილი ბგერის ხმას, ვიდრე ნაპირზე მყოფი თქვენი მეგობარი. Და ბოლოს პატარა ზღაპარი მინდა წაგიკითხოთ შეჯამებისთვის, რომელსაც ქვია ძაფის ტელეფონი. Ერთ ზოოპარკში ნიანგი ცხოვრობდა. Იგი ძალიან კმაყოფილი იყო საკუთარი ვოლიერით, მაგრამ ერთი რამ აწუხებდა, მას მეგობრები არ ჰყავდა. Ერთ დღეს მის ვოლიერში ულამაზესი პეპელა შეფრინდა. ნიანგს პეპელა ძალიან მოეწონა, მაგრამ პეპელას მისი ბასრი კბილების ძალიან შეეშინდა. ამიტომ ნიანგმა ასეთი რამ შესთავაზა: მოდი ვიმეგობროთ, ოღონდ ამისთვის ძაფის ტელეფონი უნდა შევქმნათო. ნიანგმა თავისი ბასრი ბრჭყალებით გახვრიტა პლასტმასის ორი ჭიქა და მათ შორის ძაფი გააბა. ამის შემდეგ ნიანგ შეეძლო საათობით ელაპარაკა პეპელასთან თავის საყვარელ აფრიკაზე, სადაც ბავშვობაში გაიზარდა და პეპელასაც სულაც აღარ ეშინოდა მისი. მოდით დავფიქრდეთ ძაფის ტელეფონის მუშაობის პრინციპზე. ნიანგის ხმა გააძლიერა ჭიქამ, შემდეგ რხევა გადაეცა ძაფს, ძაფიდან მიაღწია პეპლის ჭიქამდე და ბოლოს პეპლამდეც მიაღწია ამ ხმამ. Კარგი იქნება თუ თქვენ სახლში დაამზადებთ ძაფის ტელეფონს, ასევე სასმენ მილს და ნახავთ როგორ ვრცელდება, წარმოიქმნება და ვრცელდება ბგერა. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ბგერის წარმოქმნასა და გავრცელებაზე, ხოლო ჩვენი შემდეგი გაკვეთილის თემა იქნება ბგერა და მუსიკა. ახლა კი გემშვიდობებით. მომავალ გაკვეთილამდე.